მოგესალმებით მეგობრებო. მინდა ვიდეო მიმართვა გავაკეთო. იცით საქმე რაშია, ორი კვირეა ვიდეო არ დამიდვია რადგან ასე გეტყვით რა, უნდა დამედო, მაგრამ Royal Pass-ი შევიძინე, უნდა გადამეღო ვიდეო და ის ვიდეო უნდა დამედო, მაგრამ გადავიფიქრე და გადავწყვიტე, როდესაც SRP-ზე ვალ, სადღაც სეზონის გამოსვლას რო დააკლდება ერთი-ორი დღე, გადავიღებ ვიდეოს, გავაკეთებ Crate Openings. და რავი, Crate Opening-ის შემდეგ კიდე როდესაც ულიმიტო რუმებზე ვალ, გავაკეთებ კომედი რუმებს, პრაგებს, ერთ-ერთზე თამაშებს და კიდევ ბევრ სხვადასხვანაირ ვიდეოს დავდებ. ამიტომ წინ ძალიან საინტერესო რაღაცეები გელოდებათ და გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი და აღარ გამოტოვებთ საინტერესო ვიდეოებს. სულ მალე შემდეგ სეზონზე შეიძლება რანკზეც გავსტრიმო. ხო, ნუ მოკლედ გამოიწერეთ არხი და შემდეგ ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც ვიდეოები გელოდებათ შემდეგში და ეხლა მოდით ჩემს აკაუნტს დაგათვალიერებიებთ. აი ეს მითიური ესეთი Royal Pass-იდან, აი ეს ორი სარასი, ეს achievement-ის მისიებიდან, ეს achievement-ი, ესეც achievement-ის მისიებიდან, ეს და ეს კლასიკის ხუთში დავაგდე, ეს პრემიუმში, ეს Royal Pass-ი, ეს კლასიკის ხუთი, ესეც კლასიკის ხუთი, ეს ივენთი იყო და აი ეხლა არის ეგ ივენთი ჯერ არ გასულა დრო, მაგ ივენთიდან ავიღე ეს, აი ეს ორი კლასიკის ხუთიდან დავაგდე, ესეც კლასიკიდან, ესეც კლასიკიდან. აი ეს მე მეცხრე სეზონიდან ვთამაშობ, მეცხრე სეზონის მიწირულში დავიწყე თამაში და დაიმონდი დავდე, ეს გოლდზე იყო ეს სეტი, მეცხრე სეზონის სეტია ეს მეათე, მეთერთმეტე, აი ეს ზუსტად არ მახსოვს. აუ ეს სეტი არ მახსოვს. ეს მეთორმეტე სეზონის გოლდი, მეცამეტე, მეთოთხმეტე, მეთხუთმეტეში და მეთექვსმეტეში არ ვთამაშობდი. მეჩვიდმეტე სეზონი, მეთვრამეტე, აი ეს Royal Pass-ი, Royal Pass-ის სეტია, როდესაც ჩარიცხავ, მაშინ გაძლევს აი ამ სეტს და ერთ პრემიუმს. ეს ვიქტორის არის ეს ლეგენდარი, ესეც ვიქტორი, ვიქტორი, ესეც ვიქტორი. კასკა ორი კასკა მაქვს, ეს ერთი Royal Pass-ის და ეს ისე achievements მისიებიდან. ესეც Royal Pass-ი, ეს სარათმები, ეს Royal Pass-ი, ეს კლასიკის ხუთში, პრემიუმი, კლასიკი, ეს სილვერებით ვიყიდე. ესეც Royal Pass-ი და აი ეპიკებს ცალ-ცალკე აღარ დაგათვალიერებინებთ. ეს პრემიუმი, ეს Royal Pass-ი, აი ეს კლასიკი, კლასიკი, Royal Pass-ი, ესენი ზედები, აი ეს ჩანთა Royal Pass-ის ჩანთა, ეს პრემიუმში დავაგდე ადრე, სილვერებით ვიყიდე, ესეც, ეს achievement-ებში იყო, არა, ეს კლასიკში დავაგდე და ეს იყო achievement-ებში, ესეც კლასიკში დავაგდე. მე ადრე კლასიკში საკმაოდ მიმართლებდა, ეხლა ვეღარ ვყრი კლასიკიდან რაღაცებს. ეს ფეხსაცმელებიც. გადავიდეთ იარაღებზე, იარაღებზე. საკმაოდ სკინები არ მაქვს რა, ამ სეზონში ვიყიდე Royal Pass-ი და ამის მემრე უფრო მოვაგროვებ სკინებს. აი ეს AKM-ი კლასიკში, SM16 მეთორმეტე სეზონში 50 RP-ზე, აი ეს ქარელი, ეს სილვერებით ვიყიდე, ეს სამას, ესეც achievement-ის მისიებიდან არის 360, 360 დღეს ზედიზედ უნდა შეხვიდე PUBG-ში ერთი დღეც არ უნდა გამოტოვო. აი ეს არის ესეც achievement-ის M4-ია, ეს ყველას აქვს რა. არაფერს არ ნიშნავს ამის ქონა. ამის დაყენება ჯობია სულ არ დააყენო, ისე უფრო ლამაზია ეს M4. ეს გროზა მეთორმეტე სეზონი და ეს ეხლა 300 იუსად ვიყიდე, კეშბექი იყო და უკან გიბრონებდა ისევ 300 იუსს. ეს აუგი როიალ პასის და ეს მე მგონი 50 RP-ზე იყო რომელ სეზონში აღარ მახსოვს. ეს კარაბინი 3, ეს 24 achievement-ის, ეს AWM Diamond-ის, აი ეს SKS event იყო, რაღაც იყო უნდა გეწყო და გაძლევდა, ეს VSS მე-18, ეს RP-დან ავიღე, უფასო RP-დან 50 RP-შია თუ 45-ში უფრო სწორად, აი ეს MK მე-11 სეზონში Diamond-ის, SMG ეს ყველას აქვს, ეს ვექტორიც მე-17 სეზონში ახლა, შატგანები ეს კიდე პულიმიოტი ეს მე-10 სეზონში Diamond-ზე, ეს ეხლა Diamond-ის RP Diamond-ზე რო ახვალ ამას გაძლევს. ვა, ისე ეს SDP საკმაოდ უხდება ამ ზმანს. კი, მაგრა უხდება ე. საკაიფო. პისტოლეტები ეს მაქვს, ეს გლაციერის პისტოლეტი, მე-10 სეზონში იყო ეს. და აი ეს ნაჯახი. მოდი ჩვენ DP დავიჭიროთ ხელში, ამ ზმანს მაგრად მოუხდა. აა რაღაც თავზე. მოდი სულ მოვხადოთ ესენი. ან აი ამას დავაყურებ თავს. საკმაოდ უხდება. ეს DP ძალიან მაგრა მოუხდა. ეს ჩანთა დავაყენოთ. და მეგობრებო, რავი, აბა გამოიწერეთ არხი და სარისხი ლაიკი გააქტიურეთ, რადგან შემდეგში ძალიან საინტერესო ვიდეოები გელოდებათ და ძალიან მაგარი ვიდეოები კომედი, რომებზე ბევრს ვიღადავებთ. ეხლა ვარ 63 RP-ზე რა, ყველა მისია ავასრულე და კვირის გამოსვლას ველოდები. აი, ეს ერთი მისია მაქვს დარჩენილი და კვირის გამოსვლას ველოდები ახლა. რო ისევ წავიდე წინ RP-ებზე. კარგით აბა მეგობრებო, ნახვამდის და აუცილებლად გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ სარისხი ლაიკი, რადგან წინ ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეოები გელოდებათ. ნახვამდის. სასტა.